გამარჯობათ. გავიგეთ ჯესპოტში თებერვალში ველოსიპედებზე დიდი ფასდაკლება გქონიათ. მიდი კაცო, რა დროს ველოსიპედები ამ სიცივეში? გამარჯობათ. გავიგეთ ჯესპოტში თებერვალში ველოსიპედებზე დიდი ფასდაკლება გქონიათ. გამარჯობა, კი, ნამდვილად ესეა, ჯესპოტში ველოსიპედებზე ყველაზე დიდი ფასდაკლებები გვაქვს თებერვალში. რა ტიპის ფასდაკლებები გაქვთ? პირველ რიგში საოჯახო პაკეტი გვაქვს. დიდი და პატარა ველოსიპედის შეძენის შემთხვევაში 30% აკლდება და ფაქტიურად ერთი ველოსიპედის ფასად შეიძენთ ორ ველოსიპედს, პატარასაც გაახარებთ და თქვენც ისიამოვნებთ. აუ, ეხლა ბავშვი სად მიჩელიჩო? სხვა შემოთავაზება არ გაქვთ? თუ ერთი ველოსიპედის შეძენა გნებავთ, მაშინ შეგიძლიათ 25%-იანი ფასდაკლებით ისარგებლოთ როგორც დიდ ველოსიპედებზე, ასევე საბავშვო ველოსიპედებზე. სხვათა შორის ონლაინად შეგიძლიათ შეიძინოთ 25%-იანი ფასდაკლებით უფასო ტრანსპორტირებით საქართველოს მასშტაბით. აი ეს რა კარგია, 18-იანია ხო? და ისე განვადება მოქმედებს ეხლა ფასდაკლებებზე? დიახ, რა თქმა უნდა, გვაქვს განვადება საქართველოს ბანკის, TBC ბანკის, რებანკის და ნაწილ-ნაწილ გადახდაც, განაწილებაც და მერე ბარათით გადახდაც. ძალიან კარგი. რას შემოვდიოდი საერთოდ?.